კარგი ამბავი იმედის დილაში ახალი რუბრიკა იდგება მას წარმოგვიდგენს კომპანია ვესტელი და როგორი რუბრიკა რაზე იქნება ეს რუბრიკა ამას გეტყვით ჩვენ ნატა ტაბიძე რომელსაც ჩვენ აი ახლა აი ამ წამს ჩავერთვებით პირდაპირ არა საყოფაცხოვრებო ტექნიკის შესახებ რჩევების სპონსორია ტექნიკის მწარმოებელი ბრენდი ვესტელი 16 წელი თქვენ გვერდით საქართველოს ბაზარზე დილამშვიდობისა ეს არის რუბრიკა საყოფაცხოვრებო ტექნიკის შესახებ ამიერიდან ყოველ ორ შაბათს 4 კვირის განმავლობაში მე და ანი მეტრეველი ვესტელის ბრენდ მენეჯერი მოგცემთ რჩევებს თუ რა უნდა გავითვალისწინოთ საყოფაცხოვრებო ტექნიკის შეძენისას ანი პირველ რიგში მე დაკითხო აი ამ აკლასის ქურის შესახებ მე რამდენადაც ვიცი ეკონომიურია თბო ეფექტურია თუ შეიძლება რომ დეტალებზე შენ გვესაუბრო დიახ, ელექტროენერგიას მოიხმას უფრო ნაკლებს, გაცილებით ნაკლებს. აქვს სხვადასხვა ფუნქცია. რა არის გასათვალისწინებელი რჩევები რომ მოგცე, მაშინ როდესაც გვინდა შევიძინოთ ჩასაშენებელი ტექნიკა. აუცილებლად გასათვალისწინებელია, რომ ღუმელი რომელსაც შეარჩევთ, არ იყოს მხოლოდ სტანდარტული ცხობის ფუნქციით, უნდა კონდეს დამატებით გაგრილების რეჟიმი, ტურბო დაბერვის რეჟიმი, ზედაცვა, ქვედაცვა, ასევე შამფური, რომელიც ძალიან პრაქტიკულია იმისთვის, რომ წვათ რამე. კი ბატონო, და უსაფრთხოების თვალსაზრისითაც ვფიქრობ, ბევრი რამე არის გასათვალისწინებელი. ახლა უკვე ტექნიკა გვაძლევს იმის საშუალებას, რომ აღარ გვეშინოდეს თუ თქვათ, ან გაზის შეწყდება, ან ჩვენი საჭმელი გადმოვა ქვაბიდან და ჩააქროს გაზს, ხო? კი, ეს ის მნიშვნელოვანი ფაქტორია, ანუ ზედაპირებს აქვს გაზკონტროლი, რომლის დროსაც თქვათ, გაზი თუ ჩართულია, და გადმოვიდა წყალი, ან უბრალოდ მოხდა გაზის შეწყვეტა, ავტომატურად გაითიშება ქურას. კი ბატონო, გამწვავებთან დაკავშირებითაც თუ მოგვრცემ რჩევას, როგორ უნდა შევარჩიოთ ორი სიტყვით? გამწვავები ძირითადად ირჩევა მესის გაწოვის სიმძლავრის შესაბამისად, წარმოდგენილი გამწვავები ყველა არის 500 მეტრ კუბის ზემოთ და პლუს ამას მომხმარებელს შეუძლია თავისი სამზარეულოს დიზაინის შესაბამისად შეარჩიოს ჩვენთან წარმოდგენილი ჩასწავლა. ძალიან დიდი მადლობა ანი, მე გემშვიდობებით მომავალ ორ შაბათამდე ჩვენ რჩევებით ისევ დაუბრუნდებით ნახვამდის. მიყვარს კარგი რუბრიკები საინტერესო რჩევებით, მით უმეტეს რომელიც მაყურებელს აუცილებლად ვიცი რომ გამოადგება. რეკლამის დროა, ჩვენ ძალიან მალე დავბრუნდებით ეთერში და კარგი ამბებით.